გამარჯობა, ჩემო კარგებო, ვერაფერი კარგი, რაც არ უნდა მოხდეს ადამიანის მკვლელობის მცდელობა, ასე რომ დავარქვათ მარტივად. არ უნდა გაგიხარდეს კაც, ვინც არ უნდა იყოს, საუბარი მაქვს კოცი რო არის, თორნიკე რიჟვაძე. თუ გამოვიდა საერთოდ კომიდან საცოდავი, როგორც კოცებმა გაავრცელეს ინფორმაცია, თურმე თვითმკვლელობას სცადა. ეგ თვითონ მეცოდება და საცოდავია, იმიტომ რომ ამ დღეში მოიქცია საქმე, მაგრამ უფრო საცოდავი არის ის, ვისაც ამის ჯერა ყველაფერი. როგორც ნაცების დროს ვარძელაშვილის სახლში ვითომ შემთხვევით იარაღის არასწორი გამოყენებისთვის ხალხი რო კვდებოდა. აი ისეთი ვარიანტია ესეც, თურმე რიჟვაძე ამ სახლში, სადაც საზღვაო დეპარტამენტის უფროსის ხელმძღვანელის რაღაცა თემა იყო, იარაღი რაღაცა გავარდა, არასწორად გავარდა, თურმე ამან თურმე მკვლელობასთან და ვერ გაიგებ რაში არის ბოლომდე საქმე. ისეთი ბინდბუნდითაა მოცული, როგორც ქოცების თემა და თურმე ნუ როგორც იყო და რანაირიც იყო, ახლა ფილტვი აქვს მძიმე მდგომარეობაში, სტაბილურად მძიმეა, არ ამბობენ რომ ფაქტიურად მკვდარია, თუ არა ქოცებს ახლა მაგათ სიცოცხლე რო აწყობდეთ, მაშინ ყველაფერს იზამდნენ, რომ გადარჩენილიყო. ნუ აქამდე არ მივიდოდა საქმე ამას გულისხმობ, მაგრამ სინამდვილეში იქ არის ნარკოტიკების თემა, ზღვაზე არის ჩვეულებრივი ტრაფიკი, საქართველოს საზღვაო სივრცეს, როგორც სახმელეთო სივრცეს იყენებენ ნარკოტიკის, განსაკუთრებით იყენებენ საზღვაო სივრცეს, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებთან არალეგალური კონტაქტი არის. და იქ არა მარტო ნარკოტიკების, არა მარტო ოქროს, არა მარტო ასეთი აკრძალული ნივთიერებების გადატანა გადმოტანა ხდება, არამედ არის ანტიკვარიატის მიმოცვლა და მთელი ამბები ახლა არ ჩავალ ამაში და ამას ამ ბევრი ინფორმაცია ქონდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ამიტომ რიჟვაძის არსებობა იყო პრობლემა. იმიტომ რომ დებილი არის, ასე ვიტყვი ახლა მაინც თუ ჯერ არ გარდაცვლილა, იმიტომ რომ მიცვალებულზე მე არაფერს არ ამბობენ, მაგრამ თითი ეჭვი მაქვს რაღაცა მაგან გაატანოს რა. არ უნდა გაატანოს, იმიტომ კოცებს არ აწყობთ მაგათი სიცოცხლე, იმიტომ დებილი ბევრს ლაპარაკობს. ესეთი აქვს ჩვევა რეგვენს. ამიტომ ნუ ახლა რას იზამ, მისი დღევანდელი მდგომარეობა შეიძლება სიბრარულს იმსახურებდეს, მაგრამ სიმართლე არ არის ორგანიზმი რომ შეიცოდოს, სიმართლე უნდა ითქვას. და ბოროტება შეუძლია იცუხოს ამის გულისთვის რამდენიც უნდა. ასე რომ რიჟვაძეს კიდე არალეგალურ მშენებლობებთან ბათუმში ძალიან დიდი ბიზნესი ქონდა და ბიზნეს აკეთებდა მესამე მეოთხე პირები მაგის გაცემული ნებართვებით. და ბევრი არის კიდე ბათუმში ეგრეთ სამშენებლო კომპანიებში, ეხლა მაგ თემას არ გავყვები, რომელიც პატიოსანი მოქალაქეების ქონებების დაუფლებას ცდილობენ, მათ შორის ემიგრანტების. მაგ თემაზე შეიძლება უახლოეს მომავალში ძალიან ბევრი ადამიანის საჯარო პასუხისმგებლობა დავაყენო და როცა შეიცვლება ეს მთავრობა, მერე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაც მივაყოლო ბარეორის. ზოგს რო გონია ოჯახის წევრი რომ მთავრობაში ყავს და თავი რო გარანტირებულად მიაჩნია. ნებისმიერ დროს მაღალი და გაცილებით დიდი ქონების და თანხების მიტაცება მოქალაქეების არის კრიმინალი, რომელსაც არ აქვს ხანდაზმულობის ვადა. ეს უბრალოდ თქვენთვის ცნობადი რო იყოს, რომ გაიგონოთ და იქ ემიგრანტებისთვის ქონების წართმევა კიდე და მცდელობა მაგისი და მაგაში ტრივიალური ჩართვა, რომელშიც რიჟვაძე იყო მონაწილე, კი თანამონაწილე პირველი, ერთ-ერთი თუ შემოქმედი არა მაგ საქმის, და მთავარი ფაქტი იქნება და ერთ ცალკე სისხლის სამართლის საქმედ გამოვა, როდესაც ეს ხელისუფლება შეიცვლება. როგორც პიროვნება მეცოდება და როგორც ადამიანი მეცოდება, მაგრამ ესა რეალობა, გარდაუვალი რეალობა და ეს არის მოშორება, ბინძური მოშორება მოლაპარაკე პირის, რომელსაც ბოქლომი არ ედებოდა და არ შეიძლება დადებოდა. მოწმე მოიშორეს რა. მოწმე მოიშორეს, იმიტომ ხვალდაზე შეიძლება ეგ ტიპი სასამართლო პროცესზე მოწმედ წარდგენილიყო ამას წინააღმდეგ და არ აწყობთ ახლა იქ ძალიან ბევრი სიშავეები აქვს ნაკეთები. ეგრეა რა. ფრთხილად იყავით, იარაღი არ გაგივარდეთ. კოცებო. და გულახდილად გეტყვით კიდე ის ტიპი მეცოდება, ვინც რაღაცა დაუჭერიათ რა იარაღის უდიერად შენახვისთვის. სისულელე რაღაც სიბრიყვე. აი ეს კაცი მართლა მეცოდება რა. აი ეს არის ჭეშმარიტი მსხვერპლი. მივიდნენ ჯერ ესროლეს და მერე ვიღაცა შეტენეს, ან ვიღაცამ თავზე აიღო რაღაცის ფასი, არ ვიცი ეს უფრო მისი საქმეა. მაგრამ სიბრარულს იმსახურებს, იმიტომ რომ ჩასვამენ კი თუ თუ გაასაღეს ბოლომდე გადაწყვეტეს რომ გაასაღონ, იმას სერიოზულად ჩასვამენ და მე ალბათ შეწყალებით ან რაღაცით ეცდებიან გამოუშვან, ან მეთოდები ბევრი აქვს. სიმართლის დასამალად ყველა სიბინძურეს მიმართავენ. წუხა რომ ასეთი რაღაცა გვჭირს. რიჟვალზე შეიძლება როგორც ადამიანი ცოდვა, მაგრამ ჩემი ერი უფრო ცოდვა ვიდრე რიჟვალზე.